პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო 17 პირის სამართალ დამღვევა ცნობა საქმე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაუგზავნა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში ამბობენ, რომ პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დასაბუთებლობის დასადრენად პირველ ეტაპზე 32 პირი მიიწვია. სამსახურის ინფორმაციით უწყება ვერ ჩაბარდა 5 პირს. დაიკითხა 27 ადამიანი მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით, გამოკითხვის შედეგად ჩამოწერილობის კანონიერება 17-მა პირმა ვერ დაასაბუთა. თათმიმარ ჩედრა სამართალ დარღვევის ოქმიდა საქმე განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაერზავნა. როგორც ჩანს, ამ ქვეყანაში უდანაშაულობის პრეზუმცია უბრალოდ აღარ არსებობს და ყველანი ჩვენ დროდადრო ვალდებულები ვართ, როგორც ჩანს, გამოცხადდეთ მოგელვაძეების და სხვათა წინაშე და ვამტკიცოთ ჭყალებში ჩვენი უდანაშაულობა. რას ნიშნავს ვერ დაამტკიცეს? ეს კონტროლის პალატის ამოცანაა, რომ დაამტკიცოს სამართალდარღვევა. და თუ ვერ ამტკიცეს, მაშინ სადამე სამართალდარღვევა არ არსებობს.